სხვა მთავარი თემები, ისევ გვისმენენ თუ არა უკანონოდ. მესამე სექტორი მიიჩნევს, რომ მოსახლეობას ასეთი განცდა აქვს და სისტემა არ დანგრეულა. IDFI ფარულ მოსმენებთან დაკავშირებით კვლევას აქვეყნებს და კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მოსმენების გასაღები ძალოვანების ხელში საშიში იარაღია. ბრალდებებს არ იზიარებს მართველი გუნდი. ახლა გასარკვევია, გაიზიარებს თუ არა ის მესამე სექტორის მიერ შეთავაზებულ გამოსავალს. Iqo adam da evadan da ikneba bolomde. Ver getrudnits. Aramdan. Ara. Chemi azrit ki. Zneli satkmelia, imetoro magas fakti unda. Mindem jerodes ro argzeldeba. საზოგადოებრივი აზრი ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა ერთ დოკუმენტში მოაქცია. IDFI-ს ბოლო 4 წელი შეაჯამა და დაწერა, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ძველი ფარული ჩანაწერების გამოქვეყნებამ გაძლიერა ეჭვი, რომ გრძელდება უკანონო თვალთვალის და მიყურადების სისტემური პრაქტიკა და რომ ხელისუფლებას არ სურს საკუთარი ძალაუფლების შეზღუდვა. საზოგადოებაში ეჭვი უკანონო მოსმენებთან დაკავშირებით გაამყარა 2016 წელს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გამონტანილმა გადაწყვეტილებამ, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს აქვს შეუზღუდავი წვდომა ტელეოპერატორების ქსელებთან. IDFI-სთან ერთად ეკაგი გაური უკვე წლებია პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობისთვის იბრძვის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელ დირექტორს მიაჩნია, რომ ქართული კანონმდებლობა საკონსტიტუციო სასამართლოს მოთხოვნას უმოკლეს ვადებში უნდა მოერგოს, ანუ ეგრეთ წოდებული მოსმენების გასაღები სახელმწიფო საგამოძიებო უწყებებს არ უნდა ჰქონდეთ. პირველი რიგი ამოცანა არის ის, რომ ჩვენ შევასრულოთ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რაც მდგომარეობში იმაში, რომ საგამოძიებო ორგანოს არ უნდა ჰქონდეს საშუალება კონტროლის გარეშე მოუსმინოს ჩვენს მოქალაქეებს. სახელისუფლებო გუნდი მესამე სექტორს მტკიცებულებებს ხოს მანამდე არასამთავრობო ორგანიზაციის ანგარიშს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე არ იზიარებს. ოპოზიცია კი ხელისუფლების მხრიდან უკანონო ქმედებების გაგრძელებაზე მიუთითებს. სამართალდამცავებმა საზოგადოება უნდა დაიცვან მოსმენის მეშვეობით, რასაც კრიმინალებს მოუსმენენ. Და არ უნდა უსმინონ ყველას, პოლიტიკოსებს, ჟურნალისტებს, ვინც არ მოსწონთ იმ პირებს და ამ გზით კომპრომატები არ უნდა შეაგროვონ. საუბარი იმაზე, რომ გამოქვეყნდა არა 2012 წლის შემდეგ, არამედ როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, რამდენადაც ასევე ჩვენთვისაც ცნობილია მანამდე გადაღებული შესაბამის კადრები, ეს არანაირად არ მიანიშნებს იმას, რომ 2012 წლის შემდეგ აგრძელებს სახელმწიფო ამ არაკანონიერ ქმედებას. ქართული კანონმდებლობის საკონსტიტუციო სასამართლოს მოთხოვნაზე მოსარგებად პარლამენტში შესაბამისი სამუშაო ჯგუფი შეიკრიბა. ჯგუფში შედის პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორიც. თამარ კალდანი ამბობს, რომ ცვლილების მთავარი მიზანი მოსახლეობის ნდობის ამაღლებაა. მე იმედი მაქვს, რომ მოხდება შეჯერება, კონსენსუსი იქნება მიღწეული მოდელზე, რომელიც იმაზე გაცილებით უკეთესი იქნება, ვიდრე დღეს არსებული და დღეს არსებული თავისთავად უკეთესია, ვიდრე გუშინ და გუშინ წინ არსებული. ასე რომ, პროგრესისკენ ნაბიჯები უკვე გარკვეულწილად გადადგმულია. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად ფარული მოსმენების მიმართულებით უნდა განხორციელდეს საკანონმდებლო ცვლილებები და მომზადდეს ახალი სისტემისთვის საჭირო ინსტიტუციური და ტექნიკური ბაზა. ცვლილებათა პაკეტი უკვე შეიმუშავა მესამე სექტორმა, რომელიც სამი ახალი ინსტიტუტის, თვალთვალის სპეციალური სააგენტოს, საპარლამენტო ზედამხედველობის საბჭოსა და დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნას ითვალისწინებს. ახალი კანონი ქვეყანას აპრილში უნდა ჰქონდეს.